იურისტი, კოალიცია ცვლილებებისთვის წევრი მარიკა არევაძე არის ჩვენი სტუმარი, ადამიანი, რომელიც წუხელ მთელი ღამის განმავლობაში ოჯახის წევრებთან ერთად ეძებდა იმ ადამიანებს, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გელა გელაძის უწყებამ სპეცოპერაციით აიყვანა. მოგესალმებით ქალბატონო მარიკა, მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. მთელი ღამის განმავლობაში ვადევნებდი თვალს Facebook პოსტებს სოციალურ ქსელში ეძებდნენ ადამიანები ოჯახის წევრებს და უფლებადამცველები იზოლატორ დადიოდნენ იმისთვის, რომ დაკავებულები ენახათ და ეპოვათ რა მდგომარეობაში იყვნენ, სად იყვნენ და რა იყო მათთვის საყანებული ბრალი. ამ დრომდე ჯერ ბრალი ოფიციალურად წარდგენილი არ არის და არავინ იცის მტკიცებულებად რა უდევს ძალოვან უწყებას. რა მეთოდია ეს, რასაც იყენებს გელაძის უწყება? თითქოს გატაცებასავით მოიპარავს ამ ადამიანებს და მერე ყველა ეძებს სად არიან დაკავებულები. მოგესალმები პირველ რიგში და მადლობა მოწვევისთვის. კი, ნამდვილად წუხელი მთელი ღამის განმავლობაში 13 ადამიანის ჯერ იდენტიფიცირება და შემდგომ ძებნა გვიწევდა, იმიტომ რომ საათების განმავლობაში არ იყო ინფორმირებული, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრები, თუ სად გაქრნენ მათი ახლობლები, მეუღლეები, შვილები, მამები და ასე შემდგომ და გვიწევდა, ასე ვთქვათ, იზოლატორ მათი ძებნა, შემდგომ უკვე ადვოკატების მიმაგრება და მათი პირადი ნახვა, რომ პირველი საფიქრალი ოჯახის წევრების ნიშანდობლივია. სხვათა შორის პირველი საფიქრალი იყო ის, ხომ არ ქონდათ რაიმე ფიზიკური დაზიანება მიყენებული და ძალადობა, იმიტომ რომ ესეც არ ახალია, ასე ვთქვათ, ამ ეგრეთ წოდებულ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის, რომელიც ახორციელებს მუდმივად ადამიანების დაკავებას, იმ ადამიანების, რომლებზეც განსახორციელებლად მიაჩნიათ პოლიტიკური რეპრესიები. ჩვენ უნდა გვესმოდეს ყველაზე მთავარი, ხომ? იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ის უკუშედეგები, რომელიც მოყვება რეჟიმის მიტაცებას და ეს რეპრესიები, თორემ მთავარი პრობლემა არის იმაში, რომ ოცნებას ივანიშვილის ანტიქართულ ძალას დღეს მიტაცებული აქვს ხელისუფლება. მან კონსტიტუციური გადატრიალება ამ ქვეყანაში მოახდინა სწორედ 2024-ის არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებზეა საუბარი და იმის შემდგომ, იმიტომ რომ ეს მიტაცებული ძალაუფლება შეინარჩუნოს, ახორციელებს რეპრესიებს ადამიანებზე და მუდმივად ვხედავთ ახალ რეპრესიებს, რომელსაც ბოლო არ უჩანს. იმისათვის, რომ ამას ბოლო გამოსჩენოდა, ხო, იყო გარკვეული გამოსავლები, ალტერნატივები, მაგალითად, თუ კი მოხდებოდა არაღიარების პოლიტიკის ბოლომდე თანმიმდევრულად, როგორც ამას ჩვენი ძალა აკეთებს, მიყოლა, მაგალითად, მათი რუსულ სპეცოპერაციაში, ეგრეთ წოდებულ არჩევნებში არ შესვლა იქნებოდა. ეს ერთ-ერთი გამოსავალი, როდესაც პროევროპული ძალები უარს იტყოდნენ აღნიშნულ სპეცოპერაციაში მონაწილეობის მიღებაზე და ერთობლივი ძალით წნეხით, რომელიც ხორციელდება ისედაც, მაგრამ განხორციელდებოდა უკვე პოლიტიკური ძალების, პროდასავლური პოლიტიკური ძალების მიერ, ჩვენ მივიდოდით არა აქამდე, რაც დღეს გვაქვს, არამედ უფრო სწრაფად მივიდოდით ივანიშვილის რეჟიმის, ასე ვთქვათ, დასრულებამდე. ეს ყველაფერი არ ხდება და ბუნებრივია გრძელდება ეს რეპრესიები, რომელიც კვლავ გაგრძელდება. თუმცა მივედით იქამდე, სადამდეც მივედით. ახლა ჩვენ თითქოს რაღაცა ფორმალური პროცესია, როდესაც უფლებადამცველების უნდა მისცენ საქმის მასალების, შემდეგ ეს პროცესი გადავიდეს სასამართლოში, მაგრამ გადაწყვეტილება ყოველთვის არის ხოლმე ისეთი, როგორიც არის. აი, ლაშა ცუცქირიძე ყვებოდა ჩვენთან ეთერში, დავით ჟღენტის ადვოკატი, რომ ეს ადამიანი ჯერ ადმინისტრაციული წესით დააკავეს და 48 საათის შემდეგ ეს საქმე ადმინისტრაციულიდან სისხლის სამართლის საქმედ იქცა. აი, ეს ყველაფერი რაზე მიუთითებს? იმაზე, რომ არჩევენ კონკრეტულ ადამიანებს, ყველა ვიცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არაერთი კამერა მუშაობს და ოპერატორი მსგავსი ტიპის აქციებზე და შემდეგ უკვე ქმნიან ხელოვნურად მტკიცებულებებს ამ ადამიანების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის რეჟიმის ხელწერა, რომელიც აქამდე ჩვენ არაერთხელ გვაქვს ნანახი, როდესაც რეჟიმი მიზან მიმართულად ებრძვის იმ ადამიანებს, ვინც იბრძვიან ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, ამ ქვეყანაში დემოკრატიის შენარჩუნებისათვის, ხომ? ამისი ნათელი მაგალითია ის, რომ მაგალითად ჯგუფური ძალადობა, რომელიც განხორციელდა თავად აქციის მონაწილეებზე, იგივე კალაძის ოფისთან კოსტავაზე მაქვს საუბარი, იქ არავინ არ დასჯილა. ტიტუშკები, რომლებიც გადაადგილდებიან და ჯგუფურად უსწორდებიან,
არიან სხვადასხვა ამ თავისუფალ მებრძოლ ადამიანს სხვადასხვა ლოკაციაზე. არავინ არ დასჯილა. თქვენი ჟურნალისტი, ესე იგი, ანდრონიკაშვილის შემთხვევაში, ხომ, როდესაც ჩიხლაძის ბოდიშით, ჩიხლაძის შემთხვევაში, როდესაც მას მკვლელობის მცდელობას ჰქონდა ადგილი, ეს ხო მარტო თავდასხმა არ იყო, მკვლელობის მცდელობას ჰქონდა ადგილი, ის თაროზე შემოდებული გამოძიება ამ მიმართულებითაც კი არ მიდის და ასე თქვა თავდასხმის მიმართულებით მიდის, ხომ? ისინი არ იჭერენ, არ აკავებენ, არ ებრძვიან რეალურ დანაშაულს. ამისი გამოვლინება არის ის, რომ მაგალითად ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც აქციის მონაწილეებს რამდენიმე დღით დანით იყო მისული და ემუქრებოდა, არ დააკავეს, იმიტომ რომ მისიანად მიიჩნიეს და ზუსტად 2 დღეში შემდგომ თავად საპატრულო პოლიციას ყელის არეში მიაყენა იმავე დანით უმძიმესი დაზიანება, ხომ? ეს არის ყველაფერი გამოვლინება იმის ავტოკრატიული რეჟიმის სიმახინჯე, ასე ვთქვათ, რომელიც გამოვლინებას პოვებს და რომელიც მათვე უბრუნდებათ საკმაოდ მძიმედ და მათვე საწინააღმდეგოდ მოქმედებს, მაგრამ ამ ყველაფერში იჭყლიტება ის ადამიანები, რა ბერკეტი რჩებათ სამართლებრივი ამ ადამიანებს? უნდა ვთქვათ, რომ ადვოკატები მართლა 24/7-ზე არიან მზად მოქალაქეთა დასახმარებლად. რა სამართლებრივი ბერკეტი რჩებათ და ახლა ნიკა გვარამიას წერილს ვკითხულობდი თქვენს პარალელურად. ახლა ყველაზე ცუდი სიტყვებია განწყობები არის ხომ ვამბობდი ესენი ვინ ყოფილან და მსგავსები. ჩემი მეგობრები მათ ვისთვისაც ჩემი პოზიცია საინტერესო და გასათვალისწინებელია, მინდა შევახსენო, მორალურ უპირატესობას ნიშნის მოგება არ სჭირდებაო. ვრცელი წერილია ეს მოკლე ნაწილი ნიკა გვარამიას წერილიდან. რა არის გამოსავალი? არის თუ არა პროტესტი და წინააღმდეგობა დაშინების მცდელობისა? მივესალმები აქედანაც ნიკას, რამ უკვე 1-2 კვირა არ მინახავს. ნიკა, რა თქმა უნდა, ჩვენი ლიდერებიც, მათ შორის ავტორიტარიზმის ერთ-ერთი გამოვლინებაა, რომ დღეს ყველა პოლიტიკური ლიდერი და მათ შორის კოალიცია ცვლილების 4-ვე ლიდერი, ნიკა გვარამია, ნიკა მელიაზურა, გირჩი ჯაფარიც, ელენე ხოშტარია, სრულიად აბსურდული ბრალით არიან გამოკეტილები, ისევე როგორც ათობით სხვა მოქალაქე და ემატება ნელ-ნელა, ხო? მოცემულ შემთხვევაში იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ დემოკრატია, გვჭირდება სასამართლო. სამართლიანი სასამართლო, რომელიც არ გაგვაჩნია და რომელიც ვერ აღწევს, ასე ვთქვათ, იმიტომ არის ამდენი დარღვეული უფლება და რაც მთავარია, სად არის გამოსავალი? გამოსავალი არის თანმიმდევრულობაში, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ჩვენ ხალხს ვუსმენთ ამ ნაწილში, ასევე და ხალხსაც ვაჯერებთ თანმიმდევრულობის მნიშვნელობაზე. თანმიმდევრულობა არ დამორჩილება, არ აღიარების გაგრძელება, იმიტომ რომ ლეგიტიმაცია არის ყველაზე მეტად ტკივა რუსულ რეჟიმს დღეს და ბრძოლა, სანქციები, აქციები, ამისი ნათელი მაგალითია, რომ ხალხი პროტესტს აგრძელებს. არავით არის ნიჰილიზმი, არავით არის დანაკება. ეს არის გრძელვადიანი ბრძოლა, რომელიც უნდა გავაგრძელოთ. მადლობა მარიკა არევაძე, კოალიცია ცვლილებებისთვის წევრი, იურისტი იყო დღის ამბების ამ ბლოკის სტუმარი.